როდეს ის იმაზე რაც ხდება. Თბილისის აქციის მხარდასაჭერად ქართველი ემიგრანტები აქციებს მართავენ მსოფლიოს სხვადასხვა დედაქალაქებში. ერთ-ერთი ასეთი შეკრება ლონდონშიც გამართა კენსინგტონის პარკთან შეკრებილმა ქართველებმა რუსეთის აგრესია და ოკუპაცია გააპროტესტეს და სოლიდარობა გამოუცხადეს თბილისში დაგეგმილ ღონისძიებას. ეს ისე ჩვეულებრივი სატკივარით მოვდივართ. ჩვენ ამას ხშირად ვაკეთებთ. ტრადიცია გვაქვს ამათ საერთოსან მოსვლის და ყვირილის, რომ დაგვიბრუნო ჩვენი აფხაზეთი და ჩვენი სამაჩაბლო. უკრაინელები ჩვენთან ერთად დგანან და ერთად გვინდა მოვითხოვოთ ანექსიის შეჩერება. რუსეთი ცდილობს ინფორმალურ ანექსიას, ფაქტობრივი ანექსია და არ ქვას და ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ აფხაზეთი მოგლიჯოს თავის დედა სამშობლოს და ძირძველ სამშობლოს საქართველოს. ეს უკვე ზღარ გადასული ამორალიზმია, რაც უკრაინაში ხდება დღეს. ამ ყველაფრის ფონზე ალბათ დადგადრო, დავდგეთ ყველა ერთად ჩვენი სამშობლოს, ჩვენი კურთხეული მიწის დასაცავად და საერთოდ მსოფლიო ღირებულებების დასაცავად. რამდენიმე ბრიფინგი გაიმართა დღეს დილიდან.